საუბნის არჩევნო კომისიებში არსებულ დარღოვებზე საუბრობენ ბესელიას იურისტები, როგორც იურისტი ლადო მაჭარაშვილი განმარტავს, კოალიციის წარმომადგენელი 32 უბნიდან არცერთზე არ დაუნიშნავთ. მის პრეტენზიებს არ ეთანხმება ფოთის საოლქო კომისიის თავმჯდომარე. კოალიციის ბრალდებებს დღეს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლებმაც უპასუხეს. კოალიცია ქართული ოცნების მიერ დაყენებული წარმომადგენლები, რომ ისინი გახვდათ იყო კომისიის წევრები, არ დაუჭირეს სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა, რაც უკვე ეჭვს იწვევს, რომ ეს წევრები არიან სწორედ რომ სატელიტური ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. აქედან გამომდინარე, ეს უბნები, რომლებიც გაიხსნან, არც ერთ უბანზე არ არის კოალიცია ქართული ოცნების მიერ დაყენებული კანდიდატი კომისიის წევრად. კომისიის დინების არჩევნა მოხდა წესის მიხედვით, უღარ კენჭის ღრით. Да, мы пикробом полагаю, что это нормально. Пикроба араყენებს ეჭვეს, იმიტომ რომ არჩევანი დივნის არჩევანი არჩევა ხდება პარტიების დანიშნული პარტიების მიერ დანიშნული წევრების მიერ. ჩვენთვის მიუღებელია მათ მიერ გამართული ეს მოსაზრებები, ჩვენთვის ცოტა უცნაურადაც კი ჟღერს, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენს ბლოკში შემოვალი პარტიის წარმომადგენლები, ბუნებრივია ამ ბლოკში შემოვალ სხვა პარტიის წარმომადგენლებს დაუჭერენ ხარს.